ვიყვებით? ერთ-ერთ ეკლესიაში უმუშავია ვიღაც საყვარელ ქალს, რომელიც ვალაგებდა ეკლესიას, ხო და ყვარებია თურმე ცოტა დალევა. დალევა, ხო და მამაო მუთხრა რომ იცოდეო კიდე რო დალიო, არ ვიცი როგორ დამთავრდება ეს ამბავი. აუკრძალა ეს. ხო. ამ ქალმა უთხრა, კარგი მამაო, აღარ დავლევ მეცო უთხრა და ნუ რო დამთავრდა წირვა ზიარება, ამ ქალს მაინც აცდა ხელი და მაინც დალია. აწუხებს ახლა ეს, იმიტომ რომ პირობა აქვს მიცემული და არავინ არ არის ტაძარში. და ღვთისმშობელთან მივიდა და თავის სატკივარს ანდობს, რომ ეგი რა მომივიდაო ღვთისმშობელო, მამაო ასე მითხრა არ დალიოო და მაინც წამიცდა ხელიო. ხო და შენო ახლა ქალი ხარო და გამიგებ მაგას მიყვარს ეს სასმელი და რა ვქნადო თურმე მამაო შემოსულა და უსმენს. ხო და იფიქრა ეხლა ამას გავეხურებიო და ხმამაღლა თან ხო იცი როგორი ის არის, კარგი აკუსტიკა არის ტაძარში და შენ ხომ გითხრეს არ დალიო, რატომ დალიე და ეს ქალი გაჩერდა უცებ და უყურებს. შენ არ გიჩი მაგას დედაშენს ველაპარაკებიო?